კორონავირუსის წინააღმდეგ ვაქცინაციისთვის მოსახლეობის საყოველთაო რეგისტრაცია აპრილიდან დაიწყება, აცრის ჩატარება კი მსურველებს მე-4 კვარტალში შეეძლებათ. მას შემდეგ, რაც საყოველთაო იმუნიზაციის შესახებ გახდა ცნობილი, მოსახლეობა დაინტერესდა. ხომ არ იქნება აცრის ჩატარება სავალდებულო? დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამირან გამყრელიძის განცხადებით, კოვიდსაწინააღმდეგო ვაქცინაცია მსოფლიოს ყველა ქვეყანაში ნებაყოფლობითია და საქართველოშიც ასევე იქნება. ვაქცინებზე ყველგან არის ნებაყოფლობითი ვაქცინაცია. არავინ არავის არ აძალებს. არის ძალიან დიდი გამონაკლისი ხოლმე დიდი ეპიდემიების დროს ქვეყანამ შეიძლება ლოკალურად რაღაც გადაწყვეტილება მიიღოს. ამიტომ კოვიდსაწინააღმდეგო ვაქცინაცია მანდატორული არ არის და ვერ იქნება. ის არის ნებაყოფლობითი და დარჩება ის ნებაყოფლობითი.